შეიძლება აქედან არ ჩანს ვინ იყურება ფანჯრიდან, მაგრამ ძალიან მალე შევხვდებით მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონს. შეიძლება საფაზე შეგამდა გადავაკეთე. შეგვიტანე. როგორ შენი საფირ მოიგლეთ რა? ესე ორი საფირ მოილეთია, პირველი ძალიან ჩახლართული იყო და მეორე ისრული არის, ისროს მივხვდი. ყველაზე მეტად რა მოქმედებს სულ ჭიდაობის დროს, აი როცა გასული ხარ და ყველაზე მეტად ის მოქმედებს, რომ სპაგაზე როგორ ხოლმე ჭიდაობთ, ყურადღება. ყურადღება საქცევ გარედან, გარედანო გიყვირიან, გარედანო რაღაცებს აგიძახებენ, არ უნდა მიაქციო ყურადღება, მარტო უნდა იფიქრო იმ შეხვედრას. ნუგო ჭურჭუნია 10 წლის ასაკში მოვიდა ჭიდაობაზე. და წვრთნელები ყოველთვის კოჭებში ამცნევენ სპორტსმენს. ყველა წვრთნელს რომ მოეწონებოდა ესეთი ბავშვი იყო ტრაფი, მოქნილი, ეს არ სპორტული აღნაგობის იყო, ფიზიკურ აძლიერი იყო და კაი ბავშვი იყო. პირველად რად გამოიჩინა? თავი და როდის მიხვდით, რომ დიდ ჩემპიონთან კონდაც? პირველად ზურგეთში წავედით, ტურნირი იყო და იქ მესამე ადგილი დავიკავეთ და ამის მერე ნუღო სულ წარმატებული იყო. მოდით ეხლა ერთად გადავალოთ თვალი, რა მოხდა ოზურგეთში პირველი წარმატების შემდეგ დღემდე. მოვედით ხობის ცენტრალურ პარკში. შენ კარიერაში იყო დასაწყისში მარცხი, შენ ცხოვრებაში იყო ტრაგედია ძმისახი. ამ ყველაფრის მიუხედავად წინ მიდიხარ. პირველ რიგში არ უნდა დანებდი. უნდა იყო მიზანდასაღული და ბიზნესთვის უნდა გააკეთო ყველაფერი, რომ მიაღწი, გააკეთო. ზოგჯერ არის ესეთი სიტუაციები, როცა მელოდები შედეგს, მაგრამ შედეგო ჩამოდიხარ. მაგრამ უნდა დანებდი. არ უნდა გაჩერდე. ეგ არის ამბავი მე როგორ შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაჩერდე. 4-ით, 5-ით, 4-ით, მაგრამ წინი არო. უნდა იყო მიზანდასაღული. არა აქვს მნიშვნელობა, იქ ჭიდაობა იქნება, ფეხბურთი თუ რა სპორტი იქნება. რაგბი იყოს თუ გინდა არა. რა თქმა უნდა, ყველა სპორტი არის ძალიან ძნელი, რთული, ესე რომ ვთქვათ. ყველა სპორტს უნდა ნების ყოფა, ასე ძალიან უნდა იყოს ფიზიკურად ძლიერი. ყველანაირად სულიერად ძლიერი უნდა იყო და ძალიან დიდი შრომა უნდა, რომ მიაღწიო ისას. ვითამაშოთ -5, ვითამაშოთ აზიდოთ. ო, ბაზარია რა. წავით. ვართ სამნი. სოფლიო ჩემპიონი ნუგო ჭურწუმია, მომავალი ჩემპიონი ლუკა ბუკია და ლევან ჯობავა. ოპა, პირველივე. აი ესეთი სროლა, ოღონდ არ ჩავარდა ეს ბურთი. ოპა, ჩავარდა. ვერა. ოპა! კეთილი და პატიოსანი, რა მიხარია, ეხა მე უნდა ვისროლო აქედან. ცოტა დამაკლდა რა. ოპა! მოკლედ. შეიძლება ვთქვათ, რომ წავაგეთ, ან შეიძლება ვთქვათ, რომ მსოფლიო ჩემპიონმა გვავარჯიშა. ჩაერთეთ სპორტში, მოусმინეთ მსოფლიო ჩემპიონის რჩევებს, ივარჯიშეთ და რაღაცები უკეთესობისკენ შეიძლება. აი იყო. ეხა ძიარწოს